Estamos, yo también lo creo. Tres minas yo dejo este interés o temas. Congratulat, gelo un ur intelectis, o este mi martulebas, neiron un xeleps. Mogixene batro, ai hackatone bze, presentatsie bisas, kodas kwa konferensie Da, nur ein Schirat, selbst mit dem Holmeda. Nu, ein, ja, mit da bist du es, die sich geht, war ein Rastam wachsen, ne, komm, ein Titel, der Rogaut war, was hat auch Leute, drum juchte, Rastanaris, Raris, ne, und Lixele, Biro, wohl funktioniert, da, die Kadauzer, ich hatte Europatara, Minigagotilis, das, ძალიან გამარტივებულად, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი თემა, მაგრამ ძალიან გამარტივებულად ვეცდებით გავიგოთ ერთად, თუ რას წარმოადგენს ეს თანამედროვე ალგორითმები, მოცინავე ალგორითმები, ძალიან კარგი ალგორითმები, ესე ვთქვათ. Და კონკრეტულად დღეს მე მინდა ვისაუბრო ერთ-ერთ მოდიფიკაციაზე, ნეირონული ქსელის ერთ-ერთ მოდიფიკაციაზე, კონკრეტულად კი ჰოპვილდის ქსელზე და მის ასევე ერთ-ერთ ქვეგანყოფილებაზე, კონკრეტულად ლიტლის ქსელზე. ვინაიდან მარტივია სახსნელად შედარებით, შედარებით ისევ და ისევ და ნაბიჯ-ნაბიჯ, აი პრაქტიკულ მაგალითზე მინდა გაჩვენოთ, თუ როგორ რა ალგორითმი მოქმედებს, რასთან გვაქვს საქმე, ესე ვთქვათ. Მოკლედ რომ ვთქვათ, კიდევ ერთი მომენტი, სანამ დავიწყებ ჩვენებას, ახსნას, ну აი უხეშად რომ ვთქვათ, მატრიცებთან მუშაობა, აი როდესაც ახსენებენ ხელოვნურ ინტელექტს და ასე შემდეგ, აი ესეთ ლამაზ სიტყვას, ესე ვთქვათ, იცოდეთ, რომ კონკრეტულად მის უკან იმალება, ამ ტერმინოლოგიის უკან იმალება მათემატიკა, საკმაოდ ზოგ შემთხვევაში არც თუ ისე რთული, მაგრამ საკმაოდ აი ეს მატრიცებთან მუშაობა მაგალითად, ხო? და არაფერი ისეთი რაღაც საიდუმლო ან ინუმალი არ არის ხელოვნური ინტელექტის სიტყვის უკან, ხო? და თვითონ ინტელექტს რამდენად აჩვენებს ეს ალგორითმები, რამდენადაც გამოსახავს, ესე ვთქვათ, მუშაობაში, ну, სანდო საკითხია, მაგრამ ჭკვიანი ალგორითმებია, რაღაც დონეზე ექსპერტული ალგორითმებია და დღესდღეობით მართლაც მოცინავე ტექნოლოგია, მოცინავე მიმართულებებია, იმიტომ რომ საკმაოდ კარგ ამოცანებს წყვეტენ, მაგრამ იმ გაგებით, რომ აი მაგალითად ადამიანური ინტელექტს რო შევადაროთ, არა, ძალზედ შორს არის ეს ალგორითმები, თუ აი ადამიანთან გავატოლეთ. არა დათვლაში, არამედ აი ინტელექტის ცნების მიხედვით. თვითონ ინტელექტზე მინდა ცალკე პატარა ლექცია გაკვეთილია ჩავწერო, მაგრამ ეს შემდეგ. დღეს კი დაუბრუნდეთ ჩვენ თემას. ეხა მე მინდა დავიწყო ლიტლის ქსელის განხილვა, ჰოპვილდის ქსელსაც უძახიან ხშირად, ანუ პრინციპში შედის მასში ეს მიმართულება, ანუ ეს მოდიფიკაცია, ესე ვთქვათ. და დავიწყოთ, მოიმარჯვეთ ფურცელი, თუ გაინტერესებთ, და კალამი, იმიტომ რომ დაგვჭირდება დღევანდელი გაკვეთილის დროს. დავიწყოთ. აი, გვაქვს ესეთი დაფა, სადაც მე გავწერ ფორმულებს, რაღაც დავალებებს, მაგალითებს და პირველი რაც მინდა ვახსენო, ეს იგი არის ის, რომ აი შეხება გვექნება ისეთ ქსელებთან, ისეთ ალგორითმთან, რომელიც აი გამოსახულებების გამოცნობაზე იქნება ორიენტირებული, რომ აი რაღაც გამოსახულება აი აბა გამოიჩინოს კომპიუტერმა და ალგორითმის დახმარებით, აბა რას გავს რომელიმე გამოსახულება. ნივთს გავს, მოვლენას გავს, თუ სხვა არ აქვს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში, მაგრამ აი გამოსახულების გამოცნობის მიმართულებით დღეს გვექნება განხილვა, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ არსებობს კიდე პროგნოზის გამკეთებელი ნეირონული ქსელები და საერთოდ ბევრი ქსელი, ესე ვთქვათ, და ბევრი სხვადასხვა ძალიან საინტერესო მოდიფიკაცია, მაგრამ დღეს აი ამაზე ვისაუბრებთ. და პირველი რაც უნდა გვესმოდეს, რომ არსებობს გრაფიკაში მაგალითად, არსებობს ვექტორული გრაფიკა, ალბათ გაიგიათ, არსებობს ასევე
რასტრული გრაფიკა, ხო, და აი პიქსელია იქ ერთეული, ხო? აი საზომი ერთეულა და აი მაგალითად რო ავიღო აი ესეთი სიტყვაზე матрица, ну წარმოიდგინეთ მონიტორის матриცა, მე პატარა матриცას დავხაზავ, იმიტომ რომ ჩვენ პრინციპი გვაინტერესებს, ხო? აი დაახლოებით ну აი ესეთი матриცა, ცოტა უშნ დავხაზე, მაგრამ 5-5-ზე წარმოიდგინეთ და აი თქვათ როგორ დავაკოდიროთ სიტყვაზე 100H, ხო? Ну ავიღებთ აი ესე შეგვიძლია შევაპერადოთ, თქვათ ეს პიქსელები შავად გვექნება, ხო? შევსებული გვექნება. ASO-H გამოიყურება დაკოდირებულად, ესე ვთქვათ. აი შემდეგნაირად, ხო? აი მონიტორზეც პრინციპში დაახლოებით ეგეთი სიტუაცია გვაქვს, რა თქმა უნდა, აქ ძალიან გამარტივებულად მაქვს მე საუბარი, ვინაიდან აქ ფერების გრადაცია არ გავითვალისწინე და თითო პიქსელი ვთქვათ შეფერადებული ან არ არის შეფერადებული. ნუ, მაგრამ პრინციპი გასაგები უნდა იყოს თქვენთვის, ASO-H გამოიყურება შემდეგნაირად, რაც უფრო მეტი პიქსელია, ხო? არა 5-5, არამედ რაც უფრო მეტი პიქსელია, მით უფრო ხარისხიანია გამოსახულება, ხო? ვიცით და მით უფრო სასიამოვნოა მისი ყურება, ასე ვთქვათ. და რა შეიძლება ითქვას აქ? აი აქ არსებობს ესე იგი ორნაირი კოდირების სისტემა. უხეშად რო ვთქვათ, ჩვენ ავიღებთ მაგალითისთვის დღეს ავიღებთ ერთ-ერთს, არის ერთპოლარული და ბიპოლარული. Ну, ერთპოლარული ვთქვათ, ერთპოლარული იქნება 0 და 1-ით დაკოდირება, კოდირება რაიმე მნიშვნელობის და ბიპოლარული ვთქვათ, ბიპოლარული იქნება ვთქვათ მინუს 1 და 1 AS. Ну, საუბარია რაზე? აი, მაგალითად, პოლარულ სისტემაში იგივე ASH-ი გადაგვყავს შემდეგ ვექტორად. აი, ვექტორია ხოლმე. აი, მაგალითად, დავიწყოთ აი აქედან ეს პირველი უჯრა, აი ეს უჯრა. საუბარია აი ამ უჯრაზე. იქნება 1, შემდეგ აი ამ უჯრაზე საუბარია. აი ამ უჯრაზე იქნება 0. შემდეგ აი ეს უჯრა 0, ისევ 0 და ბოლოს 1, მაგრამ შემდეგ არ ვჩერდებით და ვაგრძელებთ შემდეგ ეს ტრიკონი და ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში 1 გრძელი ვექტორია, რომელიც ერთპოლარული დაკოდირებით არის გამოსახული. მაგრამ ჩვენ გვექნება აი მეორე ტიპით გავაკეთებთ დღეს მაგალითებზე და იგივე პრინციპია ერთ-ერთი რა, ანუ აქ იგივე გამოსახულებას დავაკოდიროთ ნულების, მაგრამ დავწერთ მინუს 1, მინუს 1, მინუს 1, 1 და ასე შემდეგ. ნუ 25 მნიშვნელობა იქნება, ესე ვთქვათ, აი აქ ამ ვექტორში, საბოლოო ჯამში. ეს მაგალითისთვის მოიყვანე, რა თქმა უნდა, მე უფრო სხვა მაგალითებს გაჩვენეთ შემდეგ, მაგრამ პრინციპი გასაგებია, რა არის ბიპოლარული და რა არის ერთპოლარული მნიშვნელობები, ხო, დაკოდირება, ესე ვთქვათ. ჩვენ აი ამას გამოვიყენებთ მეორე სტილს, ესე ვთქვათ. კოდირების ვინაიდან უფრო მარტივია რაღაც ოპერაციების განხორციელება მასზე. ეხლა რა შეიძლება ითქვას აქ? თვითონ იდეა აი ამ ამოცანის, რასაც დღეს გაჩვენეთ, არის მდგომარეობა, შემდეგ შეიძლება თქვათ, ხო, კარგი, დავაკოდირეთ, შევიტანეთ რაღაც მნიშვნელობა ან სხვადასხვა ნივთი, ასე დავაკოდირეთ, გამოუსახეთ ამ საბოლოო ჯამში ვექტორებად, ხო, აი ესეთი სახით, ხო, აი ძალიან ძალიან გრძელ ვექტორებად, ხო, კომპიუტერში დავიტანეთ, ესე თქვათ, ხო. Ну, რა, აი გამოცნობაზე, როდესაც გვაქვს საუბარი, ხო, გამოსახულების გამოცნობა, რასთან გვაქვს. შეიძლება, აი მაგალითად, ეს გამართული ეგზემპლარია თვითონ ეს H-ი, მაგრამ თქვა წარმოიდგინეთ, რომ აი ბანკომატია, ხო? აი რაღაც ბანკომატთან გვაქვს საქმე, სადაც კუპიურები არის, ხო? და აი თქვათ შევიტანეთ ათლარიანი, გამოიცნოთ ათლარიანი, ბოცლარიანიც გამოიცნოთ, მაგრამ ხდება ხოლმე დროთა განმავლობაში, ცვდება აი რაღაცა დაგვესხვა, მელანი დაგვესხვა და აი თქვათ H-ის მაგივი აი ამ H-ზე რო ავიღოთ, თქვათ აი ესეა შეფერადებული, ხო? ხო, და ამ შემთხვევაში ჩვენთვის კი გასაგებია, რომ
თითქოს დაისვარა ეს უჯრა, მაგრამ კომპიუტერმაც უნდა მოიხდეს, ან გამოიშვა, აი რას გავს ეს, ესე ვთქვა, რომ დავუშვათ საკითხი, რასთან არის შეხება. 5-5-ზე შეიძლება ისე კიდევ ვიმეორებ ისე არჩანდეს, მაგრამ აი 1000-1000 პიქსელზე ან 10000-10000 პიქსელზე უკვე სერიოზული მომენტია და აი რაღაც ესეთი დასვრები აქვს სიტყვაზე, ხო? აი ამ ჩვენ მაგალითს და აბა რასთან გვაქვს შეხება, რა ეგზემპლართან გვაქვს შეხება, უნდა გამოიჩინოს სისტემამ, ხო? და აი ამ გამოსახულების გამოცნობისთვის ადგენენ სპეციალურ ალგორითმებს, დღეს განვიხილავთ ერთ-ერთს, და ნეირონული ქსელებს იყენებენ საკმაოდ წარმატებით, ესე ვთქვათ. კონკრეტულად ჰოპფილდის ქსელს, ლიტლის მოდიფიკაციას, ესე ვთქვათ. ეხლა მე მინდა დაუბრუნდე ჩვენ მაგალითებს და ეხლა მე მინდა შემოგთავაზოთ რამდენიმე მზა მომზადებული მაგალითი, ესე ვთქვათ, აი ამას მუშლი ეხლა მე და აი ვთქვათ გვაქვს ესეთი ვექტორები მოცემული, ესეთი x1 ვექტორი და პატარა-პატარა მნიშვნელობებს გამოვიყენებ, რომ იოლად იყოს დასათვლელი თქვენს შეგიძლიათ მოგყვეთ. რომელსაც გააჩნია, ესე დაკოდირებულია შემდეგი მნიშვნელობები: -1, 1, -1, 1 ვთქვათ, აი პირველი ესეთი მნიშვნელობა. შემდეგ x2 ასევე ვექტორი და აქ 1 -1 1 1 ეს არის მეორე მნიშვნელობა, მესამე მნიშვნელობა, მესამე ვექტორი, ასე ვთქვათ, -1 1 -1 და ბოლოსაც -1, აი ესეთი მესამე მნიშვნელობა. Ну, разве як საუბარი, აი წინასწარ აი ნეირონულ ქსელებში, ესე იგი, ან ალგორითმის გამოყენებისას რასაკეთებენ? წინასწარ აძლევენ ძალიან ბევრ მაგალითს, მსგავს და ასწავლიან ამ ქსელს, ანუ წინასწარ აი ესე გამოიყურება, აი ესე გამოიყურება, ესე და ძალიან ბევრი ახლა 3-4 მაგალითზე კი არა, 3 მილიონი შეიძლება იყოს ეს მონაცემი და არა 4 ცალი 4 ელემენტისგან შემდგარი ვექტორებისგან, ანუ ვექტორები შეიძლება იყოს ასობით და ათასობით ელემენტისგან შემდგარი. აი აქ შეიძლება ჩაითვალოს რა, ნუ აი პირველი პოზიცია, მეორე პოზიცია და შემდეგ ეს არის ნეირონები შეიძლება, აი ესეც შეიძლება დაუძახოთ და ამ ნეირონს აქ ან უარყოფითი მნიშვნელობა, ან დადებითი მნიშვნელობა, ნუ ზოგიერთ ქსელის მოდიფიკაცია საკ თავისი წონებით, მაგაზე უფრო სხვა ქსელებში იყენებენ. ამ ქსელში კი კონკრეტულად ვთქვათ, რომ აი ესე 4 ნეირონია, ესეთი მნიშვნელობები აქვს და აი 4 მაგალითია, რომლითაც შევასწავლით ეს ქსელს და რას იზამს ეს ქსელი საბოლოო ჯამში, აი ამას რო ვასწავლით, აი მოვიტანთ გარედან რაღაც შემთხვევითად დამატებით ვექტორს და ვკითხავთ ამ ჩვენ განსწავლილ ქსელს, რომელსაც დავამუშავებთ, ესე ვთქვათ, ვკითხავთ, აბა რას გავს ეს ვექტორი? აი ესე, აი რომელს გავს? აი აქედან რო ისალე, რომელს მიამსგავსებთ, ესე ვთქვათ. თქვენ ისე და ისე წარმოიდგინეთ ეს, რომ საუბარია ძალიან დიდ და გრძელ ვექტორებზე და ძალიან ბევრ მაგალითზე, ხო? ანუ არა სამ ცალზე და ერთ ცალზე, ხო? ძალიან დიდ რაოდენობებზე წარმოიდგინეთ ეს, მაგრამ პრინციპი გასაგები იქნება, ეხა მცირე რიცხვებზე, როდესაც ამას ავაზღოთ. ეხა შემდეგი მომენტი რა არის? კარგი, გვაქვს ესე იგი აი ეს მოცემული მსგავსები, რომელთაც ჩვენ თავისუფლად მოგვინდებს და საბოლოო ჯამში აი შევიტან ჩვენ სისტემაში აი ამ ვექტორს და აბა რას გავს, უნდა ვკითხოთ აი. ამ ეტაპზე ჩვენ აი აქ მე სპეციალურად ეხა გამოვიყენებ წითელფერს, არის ესეთი მთავარი ერთი ფორმულა, რომელიც ძირითადი ფორმულა, შემთხვევაში ჩვენ გამოვიყენებთ მას, აი თქვათ k უდრისზე 3-მდე, ვინაიდან 3 ცალი ვექტორი გვაქვს 1 2 3 1-დან 3-მდე დაიარეო და ბოდიში შემთხვევაში დუბლი არ გვინდა, ჩვენ გვინდა აი აქ xk, რომელიც არის ტრანსპონირებული, ასე ვთქვათ, გადმოდრიალებული, ხო, აი ესე გვინდა, გადმოდრიალებული, გამრავლებული x-ზე, თავის ვექტორზე. თავისივე, ანუ ძირითადი ფორმულაა ეს არის, ეს შემოვხვდა სპეციალურად, რომელსაც ახლა ჩვენ გავუდლით.
ანუ დავიწყოთ ახლა ამის გაკეთება. ძალიან მარტივად არის საქმეები, გავაკეთოთ ახლა დავურნო პირველ რიგში ლურჯზე. ხო, შემდეგი ნაბიჯი, ესე იგი ფორმულა, რომელსაც გვაქვს, ის გამოყოფ ესე. დავიწყოთ პირველი მაგალითიდან. აი ეს ვიღებთ ამ ვექტორს და აი რას გვეუბნებიან, რომ აი კაურ პირველი, ანუ პირველზე ვართ, კი, ტრანსფორმირება გავაკეთოთ, ანუ შემოვატრიალოთ, ხო? ვიცი და მოთ შემოვატრიალებ მატრიცებთან წესით უნდა კონოდოთ შეხება და შემოვატრიალოთ აი პირველი ვექტორი, რომ უნდა მოიყურება შემოვატრიალებული პირველი ვექტორი და მარტივად მინუს 1 1 მინუს 1 და გარკვევი დავწერე. ერთი ეს პირველი, აი ეს ხარ, ხო? და გამრავლე თავის თავზეო რა, გამრავლე იგივე იმაზე, ძალიან კარგი, გამრავლე თავის თავზე. გადმოგოქ ეს მნიშვნელობები, აი ეს მნიშვნელობები მინუს 1, ხო, ნუ მე ძიმის გარეშე გავწერე ხამას, მინდა იქ ძიმეები და ძალზედ დიდი ფრჩხილების ვთქოთ, ხო? მინუს 1 შემდეგ რა გვაქვს? 1 1 მინუს 1 მოდიში. ოპს. ო. მინუს 1. გარკვევი დავწერ, მოვცდები. მინუს 1 და 1. აი ეს. ნუ ალბათ გახსოვთ თუ როგორ ხდება ამის გამრავლება, ძალიან მარტივად. ხა აი ამას ვამრავლებთ აი ამაზე, შემდეგ აი ამას ვამრავლებთ ამაზე, შესაბამისად, ხო, მატრიცების გამრავლებას თუ არ გახსოვთ, მოგიცეთ გადამეორება, ნუ სხვანაირად არ გამოვა ნეირონულ ქსელებთან მუშაობისას, დავიწყოთ მინუს 1 ჯერ მინუს 1 არის 1, 1 ჯერ მინუს 1 არის მინუს 1, მინუს 1 ჯერ მინუს 1 არის 1 და ისევ მინუს 1. ხო, ნუ აი აქ შეტრიალებულად იქნება მნიშვნელობა 1. ხო. პროსტორად მინუს 1, შემდეგ სად ვართ ესე იგი? ხო, აი აქ. შემდეგ 1, შემდეგ მინუს 1 ისევ და ბოლოს გვაქვს 1, ხო? აი ეს მომენტი გავამრავლეთ, ეხა აი ეს მესამეზე მოვედით, ისევ ვაკეთებთ 1 მინუს 1, 1, მინუს 1, ხო, ეს მესამე, ბოლო აი ეს ელემენტი გავრავლოთ, იქნება მინუს 1, 1, მინუს 1, ნუ შეცვლილი მნიშვნელობა და მარტივია დასანახად თვალით, აი ეს იქნება პასუხი აი ამ პირველი მოქმედების, მაგრამ პირველი მოქმედები ჩვენ არ ვისაზღვრებით, ესე ვთქვათ, აი აქ პირველი დავაწეროთ, ხო, კიდე გვინდა მეორე ნამრავლი და მესამე ნამრავლი, მოდი თუცებ გავაკეთებ ახლა მას. თქვენც გამოიანგარი შეფურცელზე 1 მინუს 1 1 1 შემოტრიალებული ვექტორი, როგორც თქვით, გამრავლებული თავის თავზე. ო, არა შემოტრიალებულზე. ო, მინუს 1 1 1. მე პირდაპირ გამოთვლილი მაქვს, უკვე განმოვიწერ პირდაპირ. აი ამ ყველაფერს რომ მარტივი რო იყოს, კარგი. 1, შემდეგ არის მინუს 1, ხო? Так, ხო, 1, 1, გვაქ მინუს 1, 1, მინუს 1, მინუს 1, და შემდეგ 1, მინუს 1, 1, 1, 1 მინუს 1 1 1 ეს და მესამე ვექტორიც იგივე ვაკეთებთ მინუს 1 1 მინუს 1 უფრო რუტინული საქმეა როგორც ხედავთ ამას როგორც ეს ალგორითმი კომპიუტერულ პროგრამაში სვამენ მაგრამ ნუ ჩვენ თავარი მიზანი არის ჩვენი ამ ლექციის რო პრინციპი გავიკეთოთ ხო რა ხდება ამ ნეირონულ ქსელში და როგორ ფუნქციონირებს ხო ამიტომაც ჯობს გააკეთოთ მაინც მოკლედ მინუს 1 1 მინუს 1 მინუს 1 აი ეს უდრის და აი აქ ბოლო მატრიცა დავიწყოთ აი აქ ერთიანია აი აქ მინუს 1-ია აი აქ 1 1 ეს
შემდეგ მინუს 1, 1, მინუს 1, მინუს 1. შემდეგ 1, მინუს 1, 1, 1. მე სპეციალურად ვიწერ, რამე რომ ავტომატურად არ შემიშალოს, ამიტომ თქვენ მაინც ეცადეთ თუ რამე გამეპარაშეთ, თუმცა დააფიქსიროთ, ამიკომენტაროთ მერე. მაგრამ მე მგონი ყველაფერი რიგზეა. აი ესე სამი მატრიცა გავაკეთეთ, ეს ფორმულა, ესე ვთქვათ, გამოვიყენეთ, მაგრამ რომ დაგჭერა, ნუ აჯამო, ხო? აი ეს აჯამო. აი ეს უნდა გავაკეთოთ ბოლოს, როდესაც ნამრავლებს გავაკეთეთ, ანუ აუჯამოთ სამივე ელემენტი და საბოლოო ჯამში, აი ამათი ჯამი მოგვცემს კიდე ერთ მატრიცას, ესე ვთქვათ, რომელიც გამოიყურება შემდეგნაირად: 3 მინუს 3, ნუ უბრალოდ ვადებთ ერთმანეთზე მატრიცებს, ხო? 3 1 მინუს 3 3 1, აი ესე დავყოროთ. 3 მინუს 3 მინუს 1 მინუს 3 3 1 მინუს 1 1 და 3. აი ამას მივიღეთ საბოლოო ჯამში, რომელსაც ჰქვია ესე W მატრიცა. შეგვიძლია დავარქვათ ესე და ეს არის ერთგვარი ცოდნის მატრიცას უძახიან, რომ აი აქ იმალება აი ამ მაგალითებზე, ესე იგი განსწავლული ჩვენი ქსელის ცოდნა, ესე ვთქვათ, საბოლოო ჯამში ან კონკრეტული ქსელის მოდიფიკაციის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სხვადასხვა ქსელებში სხვადასხვანაირად კიდევ ერთხელ ვიმეორებ ამას. აქ ქსელის მუშაობის გასაუმჯობესებლად აკეთებენ რას? აკეთებენ ეგეთ რამეს, აი ამ ცოდნის მატრიცას, ესე ვთქვათ, ანულებენ დიაგონალზე და უკეთეს შედეგს აძლევს. ამიტომ გადავით ამ ყველა მნიშვნელობას გარდა დიაგონალისა, დიაგონალებზე ნულები გვექნება. და თქვენს შეგიძლიათ ეს გააკეთოთ, დიაგონალებზე ეს ვთქვათ ნულები, დანარჩენს ვიმეორებთ ყველაფერს. აი ეს მინუს 3 მინუს 1 1. აი ეს იქნება ჩვენი საბოლოო ნულე მატრიცა, რომელსაც ეხა სხვადასხვა ოპერაციებს გავაკეთებთ მას. თვითონ რა შეიძლება ითქვას აქ ამ ეტაპზე? პრინციპში, როდესაც მივალთ, ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ყველა შემდეგი ოპერაცია. ჩვენ უნდა ავიღოთ მოცემული AES, ასე ვთქვათ, მაგალითი, უფრო სწორად გარედან შემოსული ეგზემპლიარი, რომელიც აი გვინდა რომ იხდეს ქსელმა, აი რას გავს, აი რას მიახლოებს ქსელი, ხო? და აკეთებთ რას? აი მატრიცას, აი ამ მატრიცას მიღებულს, მოდით ასე გავაკეთებ, აი აქ ამ მატრიცას უამრავლებთ აი ამას, აი ამ მაგალითზე, ასე ვთქვათ. Ну, имиствуш, что гаумравлот, ეს პირველ რიგში ეს უნდა შევატრიალოთ, ხო? ისენ არ გამოვა. Модит მე ამ მატრიცას უცებ გადმოვიწერ, აი აქ და გავაგრძელოთ მოვაწეობა, ესე ვთქვათ, ჩვენს გამოთვლებში. Так, ესე 0 0 0. Так, 1, აქ 1. Ак минус 1, ак минус 3, акац минус 3, акац минус 1. Да, ай ეს უნდა გავამრავლოთ ჩვენ აი ამას მაგალითს, ხო? შეგონ შემოტრიალებულზე სხვანაირად არ გამოვა. ჩვენ სხვანაირად ვერ იმას ვიზამთ რა. Мин 1 როგორ არის? Минус 1, 1 минус 1. აი აქ ხო, ну раз მივიღეთ პასუხად, პასუხად მივიღებთ, აი ესეთ კიდე ერთ მნიშვნელობებს, მნიშვნელობას, ესე ვთქვათ, ხო, შეგედეთ 5 მინუს 5, 5 და თუ არ ვხდები 3. Ну დამოკიდებულად როგორ ხდება გამრავლება, თუ გაიხსენეთ 0 ჯერ 1, ხო, 0 ჯერ 1 პლუს, ანუ აქ დაგიწერთ, მოდით ერთ მაგალითს დაგიწერთ, შემდეგ თვითონ მიხვდებით მაინც ყოველ შემთხვევაში როგორ ხდება. როგორ ხდება განმარტება? 0 გამრავლებული 1-ზე პლუს მინუს 3 გამრავლებული მინუს 1-ზე პლუს 3 გამრავლებული 1-ზე პლუს 1 გამრავლებული მინუს 1.
Oh, Jakubovic amol, Norgier erti nulia, nulls plus minus Samger minus ertis mia, ho, plus Samger ertis mia, plus, ho, nu, minus Erger, plus magirat, minus erti aiz eta utzera, ara da, sans plus sami eksi, ag noligoak, eks minus erti, jarri hutian, oa ez hutiani, pirueli hutian, mirue taiz. Tana txen, tuken damok debo segizliet gatu alot, xeli taiz, xemdegi, a ez minus sami gano leguli amazib, azaz jem, miguebit, mirue tam txepirev sagulo jamsi. Jak sam certilis tausam, no, prinsipi, mguni gasa kebim da epos tuken tis, xo? Კარგი, მაგრამ ამით არ დასრულდება საქმე, ისე ვთქვათ, ხო? მივიღეთ, ხო? ანუ აი ეს რაღაცა მნიშვნელობა მივიღეთ უცნაური, ხო? და რას ვაკეთებ შემდეგ? შემდეგ არის ერთი ფორმულა, კიდევ ერთი წითელი ფერი მჭირდება ეხლა. ანუ აი ეს ფორმულა გვეუბნება, რომ აი ეს ცოდნის მატრიცა უნდა გაამრავლო აი ეს რაც გაქვს მაგალითი ვარ. ვექტორზეო, ანუ საუბარია აი ამაზე, ხო? აი რასაც ვადარებთ, ხო? ამაზე უნდა გამრავლო და მიიღებ რაღაც ახალ ვექტორს, რომელიც აგერ გვაქვს უკვე, ხო? ახალი ვექტორი მივიღეთ, აი იგი. Ну, თქვათ, აი ესეთ ვარსკვლავით Y ვარსკვლავით და აი ეს Y ვარსკვლავიანიო, რასაც მიიღებო აი ეს, უნდა ჩასვაო შემდეგ ფუნქციაში. ეს სპეციალურ ფუნქციაში ახლა გიხსნით რა ეს უბარი ვექტორი ვარსკვლავი აი ეს ფუნქციაში რა ფუნქციაზეა საუბარი ამას მე სპეციალურად შემოვფარგლავ ესე ხო ხელს რო არ გუშლიდეს საუბარია ერთგვარ საზღურის ზღურ ფუნქციებზე ნუ ფუნქციები საერთოდ აქტივაციის ფუნქციას უძახიან მაგას სხვადასხვანაირ სხვადასხვა სიტუაციაში სხვადასხვა ფუნქცია მისაღები ნუ რეალუ ფუნქციები არის იქ, მაგრამ მე მარტივ ფუნქციას გამოვიყენებ. ახლა ყველაზე მარტივ ფუნქციას აქტივაციის, ესე ვთქვათ, რომელიც აკეთებს რა, საერთოდ წარმოიდგინეთ ესეთი აბსისა და ორდინატთა ღერძი გვაქვს და აი აქ სპეციალურად წვანეს ავიღებ. აი ესეთი რამ წარმოიდგინეთ, ხო? თუ ნულია, აი ესე თუ ნულია ან დადებით რიცხვია, მაშინ ერთიანი დაწეროს. და თუ ნულზე ნაკლები, მაშინ მინუს 1 აი აქ დავწერ. თუ ნაკლებია, ჩამოსტანო, მაშინ მინუს 1. თუ მეტია, მაშინ პლუს 1, ანუ 1. აი ეს. და აი ამ ფუნქციას ჩასმით, ანუ აი ეს უნდა ჩავსვათ, ხო? ანუ აი ეს უნდა ჩავსვათ ფუნქციაში, აი მიღებული რაც გვაქო Y ვარსკვლავი ჩავსვათ ამ ფუნქციაში. მოდით ჩავსვათ აი ეს ჩვენი გამოვიტან ბარემ ეს ბრწყინვალე ფერი 5 მინუს 5 5 3 აი ესე და ნუ ჩავსვით ფუნქციაში ესე მივიღეთ ნუ რა მივიღეთ ახლა თქვით რომ თუ დადებითი ან ნულს უდრის 1-იო ხო მივიღეთ შემდეგი პასუხი 1 მინუს 1 1 1 აი ესე ანუ საბოლოო ჯამში აი თუ დააკვირდებით, გამოდის რომ აი ეს რაც გავაკეთეთ, როდესაც ჩავსვით ჩვენ აი ბოლოს მიღებული აი ეს გადამრავლებებით პასუხი ამ ფუნქციაში, მივიღეთ აი ეს ვექტორი დაივიყვანე ჩვენ კოდირებამდე, ესე ვთქვათ, ჩვენ სისტემას რაც ესმის, ესე ვთქვათ და აი შენი ეს ვექტორიო, აი ეს ვექტორიო. გავსო აი ამას. მართლა თუ დავაკვირდებით, აი თუ დავაკვირდებით, ჩვენ აქ აი მეორეს დაემთხო. შეხედეთ? 1 მინუს 1 1 1. აი. გავს, ნუ სინამდვილეში ხა პირველივე ნაბიჯზე ეს არ გამოდის, ეგეც უნდა გესმოდეთ, რომ პირველივე ნაბიჯზე საკმაოდ აი გაგვიმართლა, იმიტომ რომ ცოტა ძალიან გასათვლელი ესე თქვა და პირველი ნაბიჯი არ გამოდის, მაგრამ რა ხდება? შემდეგი ნაბიჯი არის რა, შემდეგი ნაბიჯი აი აქ ამ ნაბიჯზე თუ არ გამოდის, მე რა ვაკეთებ რა? აი ამ მიღებულ ვექტორს, მიღებულ პასუხს ესე თქვა, ისევ ვსვავთ აი ამ ფორმულაში. აი ამ ფორმულაში, ანუ ისე უნდა გავაკეთო რა W, გავამრავლოთ ამჯერად Y-ი, ოღონ ვარსკვლავიანი, ხო? ხო, ეს არის ვარსკვლავიანი, ეს მივიღე საბოლოო ჯამში. და მე კიდევ მივიღებთ Y-ს თქვა 2 штриხით, ანუ штриხით, Y штриხს მივიღებთ შემდეგ მნიშვნელობას, ისევ ჩავსვავთ W გამრავლებული Y-ი ესე 2 штриხიანი და ისევ სანამ ესე იგი ქსელი ესე ვთქვა ჩვენი სისტემა
ბევრ ნაჩვენებ მონაცემზე, აი მარტო ერთზე კი არა, ბევრ სხვადასხვა გარედან მოსულ მონაცემზე კარგ პასუხებს არ მოგცემს პროცენტულად, ანუ საბოლოო ჯამში ძალიან კარგ პასუხებს არ მოგცემს ისევ და ისევ რაღაც ალბათობით, იმიტომ რომ რაღაც პროცენტით, იმიტომ რომ აბსოლუტურ 100%-იანი შედეგი ცოტა რთულია მიიღო, თითქმის შეუძლებელი, ანუ ყველა ცდება ესე ვთქვა, ხო? მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ძალიან კარგ შედეგებს იძლევა და რაზე მინდა გამოხილო ყურადღება, იქ გაითვალისწინეთ, რომ ხელს აბსოლუტურად არ ვკიდებთ W-ს, დავკვირდით ერთხელ რომ გამოთვალეთ აი ეს მატრიცა. ხელს არ ვკიდებთ, ის არის საბაზო, ანუ ბაზა, გამოცდილება შეიძლება, ცოდნა შეიძლება ქსელმა ესე ვთქვა. ხო, ამ ტიპის ნეირონული ქსელის მოდიფიკაციაში. და შემდეგ უბრალოდ ამრავლებთ აი ამ იტერატიული პროცესია, რამდენ ნაბიჯში მოგცემს, ანუ ქსელი კარგ შედეგებს, რამდენ ნაბიჯში უკვე დამაჯერებელი იქნება მისი პასუხები, უკვე დამოკიდებული ამ მაგალითებზე, რამდენი იქნება მიწოდებული და თვითონ როგორ სწრაფად ესე იგი გაითვლის ამას ეს ალგორითმი. ანუ იცოდეთ რომ ერთ სვლაში ეს არ ითვლება, მაგრამ ნუ აი ამ შემთხვევაში გაგვიმართლა. კიდევ ერთი მომენტი, რაც უნდა გესმოდეთ, რომ არის სინქრონული და ასინქრონული მიწოდება აი ამ ვექტორების, ნუ რაზეა საუბარი, აი მაგალითად აი აქ ჩვენ სინქრონულად მივაწოდეთ ჩვენი ვექტორი, ანუ თუ დავაკვირდებით აი ხავე, ანუ იდეაში აი აქ შემდეგ იტერაციებზე, აი შემდეგ იტერაციებზე, ხო, მე ვთქვათ იქნება W3-ით, ხო, შემდეგი ვექტორები და ასე შემდეგ, ხო. შემდეგ იტერაციებზე ჩვენ ერთბაშად კი არ ვაწვით, აი ვთქვათ ვექტორის ყველა მნიშვნელობას, არამედ არა ნაწილს წინამორბედის ვაწვით და აი ვთქვათ ნაწილს მიმდინარეს, აი ეს ვთქვათ. აი ამას плюс ეს ანუ ნაწილ პორცია ვაწვდით და უფრო უკეთეს შედეგს ვიღებთ, იმიტომ რომ ნელ-ნელა იძებს ასე ვთქვათ ენერგეტიკული ფუნქციის მინიმუმს პოულოთ, ესე ვთქვათ არა ლოკალურ მინიმუმს, არამედ გლობალურ მინიმუმს საბოლოო ჯამში როგორც აღმოჩნდება, ეგ მათემატიკურ ენაზე რო ვილაპარაკოთ. ეს ხო ცოტა უფრო რთული თემა, არც არის საჭირო მომენტისთვის, მაგრამ გესმოდეთ, რომ აი ნაწილ-ნაწილ პორცია მიწოდება მნიშვნელობების და არა ერთბაშად ელი ვექტორის, არამედ პორცია მიწოდება. დამარცვლად, უფრო მეტ დროს მოითხოვს და უფრო მეტ გამოთვლით სიმძლავრეს კომპიუტერისგან. და ნუ რა ვიცი, ახლა დღეს პრინციპში კომპიუტერები საკონტროლავრია და იყენებენ აი სპეციალურ ვიდეო კარტების სიმძლავრეებს, ხო, და აი ვიდეო კარტებითაც კი გითვლიან რაღაც დიდი ზომის ქსელებს, დიდ მაგალითებს ესე ვთქვათ. კიდე რა შეიძლება რა მინდოდა მეთქვა, აი აქ ერთადერთი გაითვალისწინეთ ეგეთი რამ, არსებობს კიდე ყველაფერი ეს რაც ვილა ვისაუბრე მე არის საიმონ ჰაიკინის ციკში მოცემული ნეირონული ქსელებზეა, საკმაოდ მასიური ციგნია, მაგრამ ნუ პრინციპში საკმაოდ სერიოზული ფუნდამენტური ნაშრომია. აი აქ მე ცოტა ადგილს გავასწრებთ, მე მინდა გაჩვენოთ ფორმულა, რომელიც მას მოცემულია ამ ციგში. და ეს ფორმულა გამოიყურება შემდეგნაირად. მოდით რამის ყოფილს ავიღებ, აი ეს თქვა ნარინჯისფერი. აი აი ესე. სიხე ვიგეცნით რა ზე საუბარი, 2 ლოგარითმი მეორე ფუძით n-ს. და ნუ აი აქ ჩავსვავ ხა მნიშვნელობას ამ ფუნქციის, საუბარია აი ეს n-ი არის ნეირონების, ანუ უფრო სწორად ხო ნეირონების რაოდენობა. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს 4 ნეირონი, 1 2 3 4. ხო ნეირონების რაოდენობა, შემდეგ აი ეს მოკვევით განაყოფი, საიდან გამოიყვანა ეს ფორმულა, მე საიდანაც გავიგე ეს ინფორმაცია, თვითონაც ბოლომდე ვერ იაზრეს, ანუ სამწუხაროდ შეიძლება უფრო ღრმა ფუნდამენტური მათემატიკური ცოდნა აი აქ, მე არ მათემატიკოსი, ღრმად ესე არ მესმის რაღაცები ამ მომენტისთვის, უნდა ვაღიარო, მაგრამ ხო, ნუ ფორმულა მოცემულია, ესე ჩავსვათ 2 აი აქაც 4, ლოგარითმი მეორე 4-ის ფუძით მოგვცემს რას 4, შეფარდებული 2 გამრავლებული 2-თან საბოლოო ჯამში. აი აქ გვადლებს 1, ანუ საუბარია ამ ფორმულა, ეს ფორმულა გადლებსო შენ რა
აი ამ რაოდენობის ნეირონები ჩვენ შეგიძლია დაიმახსოვრო რომ ერთი ეგზემპლარიო. Ну, амазе შეიძლება კამათი, ანუ ერთის მეტ ეგზემპლარს ვერ დაიმახსოვრებსო, ქსელიოსი ერთი ძალიან დამახსოვრების უნარი აქვს, მაგრამ ამაზე დიდი კამათია ინტერნეტში. საკმაოდ კამათია, ну, ეს უკვე უფრო სხვა თემაა, უკვე სხვა განხილვის თემაა პრინციპში. მე რისი თქმაც მინდოდა, მე მგონი გასაგებად, ასე თუ ისე გასაგებად, მე ვიცადე განმომეცა. როგორც ხედავთ, არაფერი რთული ისეთი არ არის, უბრალოდ მატრიცებთან მუშაობა გჭირდებათ, იცოდეთ. და მოკლედ რო თქვა ჯონ ჰოპფილდი თვითონ აი აქ ამოვიწე 1923 წელს დაიბადა, ნეიროფიზიკოსი, ნეირობიოლოგი, მასთან ერთად როზენბლატის მუშაობდა და სხვა ნეირო, ესე იგი ნეირომეცნიერების წამყვანი ინფორმატიკის მიმართულებით და მათემატიკის მიმართულებით ნეირომეცნიერებზე მაქვს საუბარი. წეოდენ და აი ეს ჩვენას განვიხილეთ, არის ჰოპფილდის ქსელის ერთ-ერთი მოდიფიკაცია, ლიტლის ქსელის, საკმაოდ კარგად მუშაობს რაღაც ამოცანებში, მაგრამ გაითვალისწინეთ კიდევ ერთხელ, რომ სხვადასხვა ნეირონულ ქსელს სხვადასხვა არქიტექტურა აქვს, სხვადასხვა ალგორითმი აქვს, იქ თავისი წონებიც აქვს ბევრ ქსელს, იქ დროის სერიებსაც იცვლიან და ასე შემდეგ, კლასტერიზაციას ამოცანები ეცნება, პროგნოზის, გამოსაყოლებლის ამოცნობის, მართვის ბევრი ამოცანა ეცნება და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესოა იქ, მაგრამ ეხლა რა შეიძლება დავამატო აი აქ. აი აქ პრინციპში მე მითხოდი შემდეგს. აი, როდესაც იძახიან, რომ აი ხელოვნური ინტელექტის ალგორითმები და ასე შემდეგ, პირველი უნდა გესულოთ, რომ არის კონკრეტული მათემატიკა, კონკრეტული მათემატიკური მეთოდები. ეს უკან არაფერი იდუმალი, განსაკუთრებული და რაღაც ესეთი სასწაული, აი ამ სიტყვების უკან არ იმალება. გარდა კონკრეტული მათემატიკური ფუნდამენტის, ესე ვთქვათ. მეორე, ერთ-ერთი მოწინავე ალგორითმებია, ძალიან კარგი ალგორითმებია, ჭკვიანი თუ შეიძლება ითქვას, ანუ კარგამოცანებს ხსნის და ხარისხიანას ხსნის შედარებით არსებულ სხვა ალგორითმებთან რაღაც საკითხებში, იმიტომ რომ აი კიდე სხვა ძლიერი ალგორითმებიც კი მოითხოვს რაღაც საკითხებში ფუნდამენტურ ცოდნას, თლათ ესეთი მარტივიც არ არის რაღაცებში, უნდა კარგად ერკვეოდეთ, მაგრამ დაუძლებელი ნამდვილად არ არის. კიდე ერთი მომენტი, აი ქსელი, ხო, ქსელზე ვლაპარაკობთ, ნეირონული ქსელი, აი ქსელი პრინციპში აი აქ აბსოლუტურად არ ჩანდა, როგორც ნახეთ, მათემატიკური მატრიცებია, მატრიცებთან მუშაობა, მაგრამ იცოდეთ, რომ აი ქსელით გამოსახავენ ხოლმე და უფრო მოხერხებულია ხოლმე რაღაც ამოცანებში ამ ქსელით გამოსახვა. Ну, вимедовне про рагац донез შემძლია რთული თემის განმოცემა მარტივად დასათვლელად, ესე ვთქვათ. თუ შეკითხვები გექნებათ, გამოუშვით, ესე ვთქვათ, ერთად განვიხილოთ და შემდეგ აკვეთილში მე მინდა შევეხო კიდე ერთ საინტერესო მოდიფიკაციას, ნეირონული ქსელების ჰეტერო ასოციაციურ მეხსიერებას, ძალიან საინტერესო მიმართულება, ასე ნეირონული ქსელების განხრით. კარგი, ამით დავასრულებ. მადლობთ ყურადღებისთვის.